Sagaum și dobisa cu ira strasa zet când post factum sucure promusat și un spontan ertat me, Mișa Sesia și Lizar Mogit Gent. Rogoreț Irebia, Nadamia Nebi, Gugri Lobas, Tau de Rubasta, Rogorica, Samsu Harot, Cioni Pegana, Ert Did, Sasa Claus, Trestalian, Bevri Mogucev, Sam Temaze Saubare, da, Samsu Harot, Est Tragicul Istorie, Bișeheba, Arasul Fornev, Stauke, Beram de Net, Cuicev Saubare, Maze, Rom, Amkor Anaši, Olaze Dauțolebi, Olaze Mulțuladebi, Paușebi, Mozardebi, Arasul Fornebi, Olaze Dauțolebi, Arienda, Matka, da, Sarcinet, Bevs, Rogurța Zogadoeba, Vertuele Pers, Veruagete. Gugriloba da pulze gatsvili sicoțcle. Batumși, 16 წლის Mozartis, tragicumma, sicvilma, კიდევ ერთხელ გამოაჩინა ის დამოკიდებულება, რომელსაც ტურიზმის სფეროში დასაქმებული ზოგიერთი მეწარმე ადამიანების სიცოცხლეს უდგება. Მთავარია ბიზნესი ფულს წერდეს და ამ შემთხვევაში არც უსაფრთხოების ნორმები და არც ელემენტარული ჰუმანურობა, ადამიანურობა არავის ახსოვს. Ღია ზღვაში ნაპირიდან 100 მეტრის მოშორებით არასრულ წონების კატერით გასეირნება და შემდეგ წყალში მაშველი რგოლისა და მეთვალყურის გარეშე მიტოვება, ცხადია მათ სასიკვდილოდ გამეტებას ნიშნავდა და ნიშნავს. Შემთხვევას 16 წლის ლუკა აბულაძე შეეწირა, სხვა მოზარდებს უბრალოდ გაუმართლად და აპირამდე ცოცხლებმა გააღწიეს. Მაგრამ ამ მძიმე ფსიქოლოგიური ტრამვით ამ ადამიანებს, ამ მოზარდებს მთელი ცხოვრების გატარება მოუწევთ, როცა საკუთარი თვალით ნახეს, როგორ გაიმეტეს სასიკვდილოდ მათი თანატოლი. Მაგრამ სრულდება კი ამგვარი ტრაგიკული მოვლენების ჯაჭვი მხოლოდ ამ ერთ კონკრეტულ შემთხვევაზე. Ბათუმური ღამის თვალის მომჭრელი სიკაშკაშე ზღვის ნაპირთან ნაზად მოციმციმე უამრავი სანთლის შუქმა დაჩრდილა და გააფერმკრთალა. ზოგი ხმამაღლა და ღიად ტიროდა, უმეტესობა მალულად და გულში. Ბულვართან ახლოს სანაპიროსთან ამ ახალგაზრდების შეკრების მიზეზი შავი ზღვისფერი და მასავით უნაპიროს სევდა და გაუსაძლესი ტკივილი იყო, რომელიც სულში სიმის ჩაწყვეტამ გამოიწვია. Sănătate vizuală, ertuli eu. Business sus ar vrea ucate de arapt. Lucaze, ertulian da gulian bici saru iti nou dira. Martlat ro sad maga so bici eu da. Martlat ro coala preci jezlo si tang guetit go mara so de sari cum izezi ro mau ar arse mizli. Au ar arnsali. Sa cheze chimili ara cal de voda ara stros. Este voda ro coala guetit dat go voda cirsi uchinsi. Ovel tu coala scorditi ora. Ara stari o sudat gant obelic mai smimat. Sul da debitati o sul guetit კეთდებოდა სულ ყველა დღეს გვაქცევდა წერდა აი სულ გერჩი მეტკა და არავის არ აპატიებდა ერთ შრემს გოგოზე მით უმეტეს ეგეთი ბიჭი იყო რომ ყველაფერს კარგსა კეთებდა რა სულიჯერ არ გვაქვს დანახული მისგან ზოგჯერ კი ვჩხუბობდით ზოგჯერ ქონდა წაკავათებები მაგრამ რა იყო სულ კარგა დაამახსოვრდება და სულ მართლა ისეთი ადამიანი იყო რომ ამდენი ხალხის გულის თავის გულში არის ისევ და სულ ჩვენს გულში იქნება ლუკა ხადა გავიდა მის სულ გამოსვლებიდან და კიდევ ვიანალიზებ რომ ლუკა ჩვენთან აღარ არის. გონია რომ კიდევ ჩვენთან ერთადა, კიდევ ჩვენს რაღაცა, აი ოჯახის წევრი იყო ჩემი ლუკა რა. ძალიან დაუჯერებელი ის ფაქტი რომ ლუკა ასე მალე 16 ასაკში გარდაიცვალა და მართლა დღემდე ანიჯარა რომ ლუკა ჩვენსათა და არის დღეს. და ვეღარასდროს რომ ვეღარ ნახავთ აი ძალიან გული. სულ ჩვენს გულში იქნება და სულ გამახსოვრდება ლუკა. უცხოების არიან მოსულები, იმიტომ რომ ძალიან კარგი ადამიანი იყო და ყველას ყველას კი გვეთქინა იმის გამო რომ ლუკა აღარ არის. აი დღემდე ვერავინ ვერ ვიჯერებთ. აი ვერ ვიჯერებთ. ნამდვილად ძნელად დასაჯერებელია დანაშაულებრივი გულგრილობისა და ადამიანური გულქვაობის ის ხარისხი, რომელსაც 16 წლის ბათუმელი ბიჭის ლუკა აბულაძის სიცოცხლე შეეწირა. ისინი არიან 4 ადამიანის კლონები. არცებს რო არ წერნო და 4-ის კლავდნენ. და იმ დაუშვებს რომ დახმარება აღმოუჩინეს, თორემ ის ბავშვებიც ვერ გადარჩებოდნენ რა. მე როგორც ვიცი აქ სანაპიროს იგი სამაშველო სამსახურის ბიჭებმა ამოიყვანენ ორი, ერთმა გამოცურა და მოქალაქემ დაეხმარა. მე გადმოცემით როგორც ვიცი რა. აა ის ორიც ვერ გამოვიდა და ანუ იმ სამიდან ორი კიდე შეიძლება კიდე და კი სამაშველოს რო არ გამოიყვანა დაიღუპებოდა.
Malchaz Abuladze sopelchi imqopeboda, rotsa 5 iulis gamtenisas Batumidan tsmam daureka dakitkha. Shemtkhovit khom aritsoda vistan sheidzleboda Luka darchenilego, radgan bavs game shin ar gautevia. Re ar qopila is rosakhshi ar musuliqo. Ragats amchra. Autoreactiv da meutkhare. Salam, Gviani Ara, Sakmeș Chartet, poliția, medit ca un pilot și canat schadet, dar cum văd, cu enat ca aici, ca tu și nici ca aici, ca unde, cu pro, male uipovit, ragat, e situația, am un tonsro, ce mișuli s-a acțiat, s-a argat, sunet chira. Luka Abuladzis, mami, și șebi s-a puțulia, ni-a gmașta. Otrivlis gaucinare buli Mozardis adgilsam opelis dasadgenat dacrebuli gamozievis procesi, maleve gairgua, rom bici hmelece agarunda moezebnat. Chemeșvili e po... tpili. Azrieni. Nedobre vii uvarda. Magram. Amat demis. Am deni megobari tu, au da veți arvo idgeti. Ce leva? Ne dreze act cu ta, veți ne sau bra. Ne anamagla ai un baușuma. Matmasit, da megobrobam. Lucas Sanzevro Samușo, obis period și. Vihait ce în poliție sau matul și tu. Zvuispira stusat, nu zangvian. Nu da, ai trăit, ai șobit, ai sacși, ai lidan, ai vianogam de, ai vedit, ai vedit, ai vedit, ai Batumis bulvaris centralur nacilthan arsebuli pirsis siakhloves samzebro samushaoebi ori dghe dagamekrdzeldeboda. Sagangebo situatsiebis martvis samsakhuris tanamshomleba matkhelt arsebuli qvela sakhis spetstekhnika gamoiqenes da zalghone ar daushurebiat Luka Saponelad. Shinagan sakme da saministrom samashvelo samsakhorma qvintaveba ratkma unda ის ერთობლი კოორდინაცია იყო ძალი და ღონე არ დაიშურენ რომ მე შვილი მეპოვა. Მადლობა სამაშველო სამსახურს. Განსაკუთრებით ყვინთავებს მათ მაჩუკეს მე შვილი რა. Იმ დღეს როცა ლუკა ამოიყვანეს 1 საათის შემდეგ ამინდი შეიცვალა, გაწვინდა. Meure dres, sașinele țuina e rude, dar țuina e var, e mașii, ahlud greb și eșele va sadra trebi și în deg. Magram, mi dres, ruspira și ucnebo din Montirale. Verna haudi ce mșuls. Sam zebrohoni zebe bis paralel urat, sakmis gamu zeba, gzel de bodada, Mozardis cedris agmoceni dan maleve, și negan sakmeta sam ministros, aciaris polițist departamentist, hanam șomleba, sami pirida agaves. Gamozieba ertmadgans arasrulzoanis mimart chadenil ganzra khmkvlelobis mtsdelobas edaveba. Orski brali gansakutrebit mzime danashaulis sheutqobineblobis gamozauqenes. Ბრალდებულებსა და არასრულწლოვნებს დაზარალებულებს შორის იყო გარკვეული შეთანხმება იმასთან დაკავშირებით, რომ არასრულწლოვნებმა ტექნიკური დახმარება გაუწიეს ბანანის გასწორებაში, ასე ვთქვათ. ბრალდებულები დაპირდნენ ბავშვებს, რომ გააზეირნებდნენ აღნიშნული ბანანი და შემდგომ უკან დააბრუნებდნენ. Და მათი ზღვაში გადმოგდება, ეს აუცილებლად უნდა აღნიშნოს, რომ მოხდა მათი ნების საწინააღმდეგო და ყოველგვარი უსაფრთხოების ნორმების გარეშე, ანუ შილეტების გარეშე მოხდა და ერთ-ერთმა დაზარალებულმა, რომელმაც ზღვაში გადაგდების შემდგომ მოახერხა დამცავი ჟილეტის აღება, აღნიშნული წაართვა ერთ-ერთმა ბრალდებულმა მას და ასევე სხვა ბრალდებულებს არ მისცა საშუალება დახმარებოდნენ განსაცდელში მყოფ ადამიანს და შესაბამისად მიიღო ზომები მათ გადასარჩენად. Თვით მხილველების გადმოცემით, კატერის მძღოლმა ბიჭები ტიტუადან დაახლოებით 40 მეტრში ზღვის სიღრმეში ჩამოყარა და ადგილიდან ისე წავიდა, რომ არც უკითხავს, იცოდნენ თუ არა ამ ბავშვებმა ცურვა. Კატერის მძღოლის ასეთ უპასუხის მგებლო და უგულო საქციელს სიხარბის გარდა სხვა ახსნა უბრალოდ არ აქვს. Როგორც ჩანს, მუქთა მგზავრების მოცილება და ახალი ფულიანი კლიენტების აყვანა მას ისე ეჩქარებოდა, რომ 4 მოზარდი, რომელთაგან უმცროსი მხოლოდ 9 წლის იყო, სინდისის ქენჯნის გარეშე დასაღუპად გაიმეტა.
Araerti, care moi bari, ca genii, sa cum s-a salvit, rați sa sa ha pe irt, nici nu un admi utitem, srom. Ziritadic me debis am sulebul, am șentuva și irt, praldebus, praldebuli, și gnebula dușeb, da? Gle de chide bude, sa se gnebula și de gistat gomas, intualist, ne putem am și de gistat gomas, ei care moi pe biaris, arasul zlonebis. Asta e, mate, fizicul și sa zlonebis, informații sa arcona, ima sunt dacă au și rebit. Îți tot nu tuara băușeam absurdă, ramdeneți când ați gămu mușa obuim, atât sunar cebebi, tâmp sau ișilete bisarar se bobada, așa un misic mede bebi ușor zguashig mati gădar peșemtco. Taus gădachtenil ma tragicul ma incidentma, s-a stăulit gădarchenil Samuel Mozart, grma psihologiuri calide amcnia. Lucas Dagupit gamoțoul gausadzlis sevdasebrzvis Malkhazabuladzets, romelsats chvilis gardatsvalebaze arenaklebt tkivili, adamianebis gulgrilobam miaqena. Მე მინდა მივმართო იმ კატერების მფლობელებს, იმ ბანანის მფლობელებს, რომელსაც აქვს აქ ბიზნესი. შეკითხვა მაქვს თქვენთან. შვილები არა გყავთ? Ოჯახები არა გაქვთ? Ძმისშვილები ან დეშვილები არა გყავთ? Მე გამწარებულ კაც 4 სამაშველო კატერი აქ მუშაობდა. 10, 15 და 20 მყვინთავი, 24 საათი მყვინთავდა, რომ ჩემი ბავშვი ეპოვათ და თქვენი კატერები ჩემს თვალწინ გაისევნებ და გამოისევნებ და მე ცეცხლზე ბენზინს მასხამდით. Ну თუ ქართველების შეგნება იმ დონეზე დადაბლდა, რომ რაღაც ორი კაპიკის გამო ვერ გაითვალისწინეთ და მე გულს მიკლავდით, რით იყავით დარწმუნებული იმაში, რომ მე შვილს ვიპოვიდი. Შეიძლება 60-70 დამტანჯულიყავი, მაგრამ თქვენ იმ წუხარებაზე უარეს მიმატებდით. Აფსურს და სხვანაირად არ იფიქროს არანა. Ილოცეთ, ღმერთს ევედრეთ, რომ შეგინდოთ რა, მეტი ვერაფერს ვერ გეტყვით. Შეიძლებოდა თუ არა ამ ტრაგედიის თავიდან აცილება. Ამ კითხვაზე ლუკა აბულაძის მამას ერთ მნიშვნელოვანი პასუხი აქვს. Ჩემი აზრით კი ელემენტარული რომ ავიღოთ, კატერია ზღვა, ქალთან, ბავშვთან, მოხუცთან, ყველა კატეგორიის ადამიანებთან აქვს ურთიერთობა, ხო? Ანუ იმ სამსახურზე ვის ღებულობენ? Რა კვალიფიკაციის, რა შეუძლია, რა აზროვნების, ვინა პიროვნება, აი ეს ყველა კრიტერიუმი რო იყოს და პლუს მაგას რა მდგომარეობაში შედიან ზღვაში. Ის რომ მოწმდებოდეს ზღვა და ხალხთან აქვს ურთიერთობა. Ზღვის იმ მონაკვეთში, სადაც კატერის მფლობელმა ლუკა და მისი მეგობრები წყალში ჩაყარა, ნაპირზე მცირე ზომის სათვალთვალო კოშკურაც დგას. Თუმცა როგორც გავარკვიეთ, ამ კოშკურას მაშველები დღის განმავლობაში მხოლოდ რამდენჯერმე, ზღვის სიღრმეში შესული დამსვენებლების აღმოსაჩენად და შემდგომ მათ გამოსაყვანად იყენებენ. Პლაჟისა და ზღვის პერიმეტრის მუდმივი კონტროლი კი არ ხორციელდება. Ნიშკა დგას, იქ რა ადამიანი დგას, რა თქმა უნდა, იქ რა ხდება პერიმეტრზე დაინახავს და შესაძლებელია, რომ და გონი იმისთვისაცაა, რომ იქედან ყურადღებას აქცევდეს, რომ არაფერი მოხდეს. Თურმე მას თუ არ შეუძლია კონტენდენტურ სამსახურს გადასცეს ინფორმაცია, რა მოხდეს გვისპირს. ნაპირიდან დაახლოებით 100 მეტრში, ზღვაში ჩაგდებულ ბიჭს, რომელმაც ცურვა არ იცოდა და სამაშველო ჟილეტი არ ეცვა, გადარჩენის შანსი უბრალოდ არ ჰქონდა. შესაბამისად გარდაცვლილის მამა თვლის, რომ დამნაშავეებისთვის სასჯელი უმკაცრესი უნდა იყოს. Ის არის 4 ადამიანის მკვლელი, ჩემი შვილის მკვლელი არა, 4 ბავშვის მკვლელი. Და დარწმუნებული ვარ, პროკურატურაც მაგას მოითხოვს. Იმას უნდა მიესაჯოს უმაღლესი სასჯელი. Დანარჩენი ეხლა რო თანხლებურ პირზე გამეთქვა, არ მინდა რომ ცოდვა ჩავიდინო. გადავიკითხავ საქმის მასალებს, გარემოებებიდან გამომდინარე ჩამოყალიბდება აზრი, რომ ვინ როგორ მოიქცა. Მოზარდის გარდაცვალების გამო დადანაშაულებული კატერის მძღოლი ამ ეტაპზე დუმილის უფლებას იყენებს და მომხდარის დეტალებზე არ საუბრობს. Ბათუმის საქალაქო სასამართლოს მისთვის და მისი ორი თანხლები პირისთვის ავკვეთი ღონისძიების სახით ორთვიანი წინასწარი პატიმრობა აქვს შეფარდებული.
Am gădatem izgânmelubă și auzit visa obrept a sevet scnecii de atreale bu tragedia zero musat kidevrti te usmetit ris mozartis sicoscle șeț ira da am gerătat si kweteba concretul adamiene biscul grilo patata auto euroba am gerăt sau baria sahapțipo uțcăbis armul madgen lepse. Tumța manam de soplio istoris ahal purcel zeun da visa obrept romelit randeni medristin vilnius și da itera. Natos istoriul samitze capio dit quorum miuhedavat rusetis mucarisa. Miuhedavat Ucraina și Putinis armiis șeșerisa, alianții gagzelebs ca fartoebas, da, și să vă amisat ideea pro meti usaptoebis șetavazebas. Misiți Europis twist, da, Europis continentis twist plienet. Ucraina gahteba, NATO stevri, apis care ședa, rusetis da sa marțca blat, sa giro coela, tipis șeerarebas, șeuper heblat mirebs, a sebe, alianții scurnebi, pina suradat, da, ehmarabian umșim pop Ucrainas. Șuedeti, uahloes momoval și gahteba, NATO skideverti ahalit evri. Tumca am umarlesi rangis comisiebas. Sakartvelos premieri persona non grata aghmochta. Shemtkhoviti ara rom soret germanulma presam daasakhela Garibashulis Vilniusshi ar qopnis realuri mizezebi. Mas gasagebat utkhres da agznobines rom misi adgili ver ikneba im alians samitze, romosats Garibashuli saertashoriso tribunidan omis datsqebashi Ukrainashi omis datsqebashi adanashaulida. Anu Garibashulis gasagebat utkhres rom rusuli ganzkhadebebis shemdeg Putinis ritorikis, gameorebis da tirajirebis shemdeg, piradat mas, araperi esakneboda Vilniusshi da NATO samitze. Rogori iqo Garibashulis pasuxi. Kide upro didi katastrofa, piradat mistvis, geopolitikistvis da sakartvelos strategiuli momavistvis. Vilniusis summiti dasrulda. Ra miigo Ucrainam an risi mireba sheizleboda. Sada ak sakartvelo da ra chaitsera komunikeshi sakartvelostan mimartebashi da ra iqo da ra agar khvdeba dges. Pirveli da mtavari geopolitikuri tvalsazrisit salsakha rom aghmosavlet evropistvis es iqo Bukarestis summitis shemde qvelaze saintereso summiti. Davitsqot Ukrainit. Ukrainas utkhres rom NATO-shi mitsrovas miigebs da mtavari Ukrainas agar dasjirdeba sva momlodine kveqnebisgan ganskhovobit mapi anu tsevrobis samokmedo gegma. Da albat qvelaze mtavari didi shvideulis khelshekruleba sadats msoplios qvelaze ძლიერი სახელმწიფოები ერთხმად შეთანხმდნენ, რომ დაიცავენ უკრაინის უსაფრთხოებას, როგორც ომის მსვლელობისას, ისე მისი დასრულების შემდეგაც. გააძლიერებენ უკრაინის შეერაღებულ ძალებს. Ucrainas მისცემენ თანამედროვე იარაღს და ეხმარებიან სამხედრო მრეწველობის განვითარებაში. Მოამზადებენ ჯარისკაცებს. Ითანამშრომლებენ დაზვერვისა და კიბერუსაფრთხოების სფეროებში. Გააძლიერებენ უკრაინის ეკონომიკას, უზრუნველყოფენ მის ენერგოუსაფრთხოებას და ეხმარებიან ომის შედეგებთან გამკლავებაში. NATO-სთვის მომავალში სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იქნება, როგორ ასრულებს უკრაინა დემოკრატიის კუთხით მთელ რიგ მოთხოვნებს, რომელიც ომმა მხოლოდ გადადო. მაპის მიღების საკითხიც უფრო ნათლად, დიდი ალბათობით ომის შემდგომ გამოჩნდება. უკრაინამ მიიღო ძალიან დიდი დახმარება, პრაქტიკული დახმარება იქვე გადაწყდა. დიდი შვიდიანის დახმარების ხელშეკრულება იქ მოხდა, ინაუგურაცია NATO-უკრაინის თანამშრომლობის ახალი ფორმატისა, რომელიც სტატუსით უფრო მაღალია და ეწოდება ნატო უკრაინის საბჭო, მიიღო უკრაინამ დაპირება, რომ ის გახდება ნატოს წევრი, ოღონდ მას შემდეგ, რაც ის დააკმაყოფილებს პირობებს. ანუ მიუხედავად იმისა, და ვთქვათ, ეს ეხლა ეს ვინმეს მოწონს თუ არ მოწონს, იყო მოლოდინი მეტი თუ არა, ვერავინ ვერ გადაახდება იმას, რომ ქვეყანა სჭირდება მსაფიო დემოკრატიული პროცედურების შესრულება, სიტყვის თავისუფლება, ადამიანის უფლებების გარანტირება, ეფექტიანი მართველობის ჩამოყალიბება და კორუფციისგან გათავისუფლება, რაც სამწუხაროდ მემკვიდრეობით აქვს უკრაინას. Და კიდევ მნიშვნელოვანი დეტალი. კომუნიკეში არ ჩაიწერა კონკრეტულად, რომ უკრაინა მაპს მიიღებს მაშინ, როცა ომი დასრულდება. ვადების კონფლიქტთან მიმართებაში განსაზღვრა უპირველესად არ მოხდა იმ მიზეზით, რომ არ მოხდეს ამით რუსეთის ირიბი წახალისება. თუმცა ამას ყველა აცნობიერებს, რომ ომი უნდა დასრულდეს და ის აუცილებლად უკრაინის გამარჯვებით უნდა დასრულდეს. არ ჩაიწერა იმაში, რომ ომი და კონფლიქტი უნდა დასრულდეს, რათა ამის კოზირი არმიესაც რუსეთისთვის. Და მადლობა მეც არ შეიძლება, მაგრამ როგორც ამბობენ კულუარებში ნატო სტრუქტურების კარგად ცნობილი ხალხი, პოლიტიკოსები, ექსპერტები, იქო სამოქალაქო ფორუმი იყო კიდე. არა, ყოფილი მინისტრები ესწრებოდნენ და მე მათ ველაპარაკე, ასე ვთქვათ, ოფ რეკორდ. ომის დამთავრება აუცილებელი პირობაა. Და როგორი პირობაა ეხლა ეს შესასრულებლად? იოლია, ვინმე ფიქრობს ამას, ეს ნეულად შესასრულებელი პირობაა?
tamhela frontebze ucrainaši ratsari, ho. Chema kolega Mikhailo Samosmagoshi interviuši mitrava, sheileva tsis kolombi, sheileva kide erti tseli gamtsebis om. Amdes rats ar tseria, dato ragatsebi igulisnema. Ucraina ისევე სწრაფად გაწევრიანდება ნატოში, როგორც კი აი ამ ომის ცხელიფაზა მორჩება, როგორც ეს ფინეთის შემთხვევაში მოხდა. Ანუ პრაქტიკულად ყველა დედაქალაქი ამბობს, რომ ჩვენ მზადა ვართ ომში მყოფ ქვეყანაზე ეხლა მეხუთე მოცვ ვერ გავავრცელებთ, მაგრამ საკმარისია ომის ცხელიფაზა შეწყდეს იმ პირობებით. Rapirobebsats Ukraina tatanhmdeba, rom Ukraina ikneba NATO-s tsevri. Tsina komunikeshi anu 2021 tsels ezera rom Ukraina, Sakartvelo da Moldova NATO-s gzaze ertad arian, tumtsa samitze NATO-s tsevrma qola kveqana mtsalsakhat da fiksira rom Ukraina sheiaragebita tu dasavluri standardit qola motkhovnas ukve asruleps. Ეს იყო ვილნიუსი. Ქვეყანა შედგა როგორც თავდაცვის უნარიანი სუბიექტი. Შესაბამისად ითქვა რომ უკრაინას აღარ მოეთხოვება მაპი და სადაა აქ საქართველო. საქართველოს შესახებ ჩანაწერი კომუნიკეში რომელიც 2016 წელს იქნა შეტანილი რომ საქართველო ნატოსთან ყველა ინსტრუმენტს გამოიყენებს გასაწევრიანებლად აღარ ხვდება. Და მეორე რომ საქართველოს შავი ზღვის უსაფრთხოების გამტკიცებისთვის კონტექსში ნატოსთან ერთობლივად ყველა ძალისხმევას გასწევს ამოღებულია და ასევე კიდევ ერთი დეტალი რომ მივესალმებით საქართველოს გზას გაწეული რეფორმებისკენ და მის ძალისხმევას მომავალში გაწევრიანებისთვის ანუ რეფორმების ნაწილსაც დღეს ვეღარ ხვდებით ანუ მარტივად რომ თქვათ წინა ნატოს სამიტებზე შეგვაქეს რომ რეფორმები სწორი კუთხით მიდიოდა ახლა კი ამ გზაზე სიახლე არ გვაქვს ქვეყანა კარგავს, აი მიმზიდველობას კარგავს უკვე ყოველდღიურად და თუ ესე გაგრძელდა და რამე ასე თქვა და არ შეეცვალა, ხო? Უბრალოდ შემდეგ ამის აღდგენამდე და ჩვენ ჯერ კიდევ შემოგვჭა მეგობრები, რომლებიც იციან საქართველოს ამბავი რაღაც, მაგრამ უბრალოდ ეს დროის ამბავია, იმიტომ რომ თუ ესეთი პოლიტიკა გაგრძელდა და ეს თავდასხმები უკვე ბუნებრივია საქართველოს რატო ქონდა, ხო, ესეთი ისე რა ქვია, რაღაც ხარდაჭერა, ხო, ჩვენ ვახსოვს საქართველოს არც ნავთობი აქვს, არც რაღაცით არის გამორჩეული, რაღაც გეოპოლიტიკურად ასე რაღაც განსაკუთრებული მდგომარეობა ჩვენ არ გვაქვს. ერთადერთი ეს ხარდაჭერა იყო იმით, რომ ქვეყანა ყოველთვის იყო რაღაცნაირად მუდმივი მოქმედი რეფორმების ლაბორატორია რეგიონში და თავის დემოკრატიული რეფორმებით, მისწრაფებებით, მიუხედავად იმისა, რომ პატარა სახელმწიფო იყო და რაღაცეები და ნუ აი ამ ეს ამას ჩვენ ხართ დიდი უკვე ბოლო ხანებში რაც ესე ფაქტობრივად კარგავთ რა. ჩვენ გონია რომ სოფლიო ჯიპი ვართ, ეგრე როგორც ხდება ხოლმე პატარა სახელმწიფოს საზოგადოებას, ეგრე გონია, მაგრამ რეალურად ეგრე არ არის და ასე რომ გამორიცხული არ არის ესეთი პოლიტიკა, ჩვენ იზოლაციაში აღმოჩნდეთ და უკვე აი რაღაც ასევე თუ კიდე უფრო გართულდა სიტუაცია, არ ვიცი, ძალიან შორიც არ არის აი ბელორუსიზაციამდე საქართველოს და თუ ჩვენ კარგად გავაანალიზებთ იმ ერთ წელიწადს საქართველოში ფაზერ თავი დავანებოთ უკიდურეს პოლარიზაციას საქართველოში სახეზე რაც გამოიხატება პარტიული წარმომადგენლობების შეხვედრების დროს ქვეყნის სწოლაზე თუ იქნება ეს ლისის ფასე მოხდარი ეს მართლა სამაცხინო მოვლენა რა ეს რო არ აისახა იქ და არ შეიძლება არიგული არ უნდა ფიქროს ვინმე რომ ამას ნატოს წევრი ქვეყნები არ ხედავენ უბრალოდ ნატოა სვანაირი ორგანიზაცია რომ ასე დეტალურად კომუნიკაციაში რაღაცები არ ჩატეროს მაგრამ მე ვფიქრობ ვიცის ის კარგად საქართველოს ხელისუფლებიდან ოპოზიციიდან ისინი დაგვეთანხმებიან რომ იმ ჩანაწერის მიღმა არის კიდე რაღაცები და ის უნდა იყოს სიგნალად მიღებული და არა რაღაცა მოგონილი ასე ვთქვათ message box-ები. ის რომ მოლდოვას და ბოსნიას გაუთანაბრდით და ეს კარგია უბრალოდ თავის მოტყუება რადგან იგივე ნატოს თუნდაც 10 წლის წინანდელ სამიტზე საქართველო იყო მთავარი პრიორიტეტული ქვეყანა რომელსაც მაშინ უკრაინასთან აწყვილებდნენ და ამაზე მაშინ ქართული მხარე ღელავდა და აპელირებდა რომ იგივე რეფორმების კუთხით უკრაინასთან დაწყვილება არასწორი იყო, რომ საქართველო ბევრად წინ იყო ვიდრე უკრაინა, მაგრამ რეფორმები იყო 10 წლის წინ. აქამდე რაც იწერებოდა არამარტო ნატოს, არამედ ბევრ სხვა დოკუმენტში, ყოველთვის იყო შეკება საქართველოს შეკება რეფორმებზე, ოღონდ ეს ასე ვთქვათ, იყო ერთი მხრივ ვარდების რევოლუციის შემდგომი რეფორმების აღიარება და მეორე მხრივ მუდმივად მინიშნება
cartulii ucnebis, ca ele suple bazero, ca agrzelet reforme. Magram ehla, reforme bizgamo șechebam, azrida carga. Gulda sa scotia, isicrom sa cartulul Vilniusi samidze, arab irueli pirit, aramet sagareo sakmeta ministri tihot armod genili. Anumarti va tromtkat, pehebze da wikidet. Ucraina, cu tu mi-ai set hurat geba, ar iho mizu euli, a set cotim tower, a set cotim panel zeda samidze. Ramid uakșam zeikne mizu. Mă gândesc că sunt în tânăra cu Garculi, și mă tau zeba, vaxam zei cu saubari. Să vă ucem și mă gândesc că sunt rom, să agrozesc că ministrul Dunezec ar muci în Cuegan. Cuegan și șignit, să utar amom Cevalski, ocnebam utrarom, pirikit premieri sa arța suada i xagare, usak meta ministris monaci leoba, nici nu lobas usuam schaso. Și aici leba odesme șeik, mna si se tipu pune barom NATO summit ze sagare o ministris ceasua, da debit context și șepasteba, magram dres eshold, toaleb și nazri șegra. Summit realurat i se dasrulda, titko sakartolo ik artski monaci leopta. Meurem Hriuki, Verz Gavek Sevit, Sakartolos premier ministris Anti Dasaur, ta anti Ucrainul Gans Hadebeps Romelic, Cesat Lua Gahta, Kidec Vilniuši, Hariba Šulis Čauslovo Bismizezi. Radom da itko Oriata Sotsta Orcas, Rusetma Omi Ukrainastar. Ყველა მიცის მგონი მიზეზი. Არა მგონია, მე ვიცოდებ ბძანით. მე მგონი კარგად იცით, ერთ-ერთი მიზეზი იყო ნატო და ნატოს გაფართოება, ხომასია. ანუ თქვენ გინდათ თქვათ, რომ ნატოს გაფართოება იყო პროვოცირება? არ მინდა ამაზე სპეკულირება, არ ციტირება მინდა რუსეთის მთავრობის, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზი იყო უკრაინის ნება და განზრახვა გამხდარიყო ნატოს წევრი და ჩვენ ამიტომ ხედავთ შედეგებს. Კაცი, რომელიც ღიად ამბობს, რომ უკრაინაში ომის გამომწვევი მიზეზი არა რუსეთის დამპყრობლური პოლიტიკა, არამედ ნატოს გაფართოება იყო და არა რეალობა, რომ რუსეთმა უკრაინაზე თავდასხმა სწორედ იმიტომ გაბედა, რომ უკრაინა ნატოს წევრი არ იყო. Სწორედ ამიტომ გაბედა ჩვენთანაც 2008 წელს და არასდროს დაფიქრებულან იმაზე, რატომ არ გაბედა ეს იგივე ბალტიისპირეთის ქვეყნებზე, რომლებიც შეიარაღებითაც და მოსახლეობის რაოდენობითაც ბევრად ჩამოუვარდებიან უკრაინას. Პირდაპირი განცხადებები მოვისმინეთ, რომ უკრაინა ვერ გახდება ნატოს წევრი, სანამ იქო რომ რუსეთს არ დაამარცხებს. Და იქო მას თუ რუსეთი დაამარცხა უკრაინა, მაშინ ნატოს წევრობა რაღაცაჭიროა. ნატო ვერ დგამს კმედით ნაბიჯებს. აი ეს გვაქვს ჩვენ სერიოზული ჩავარდნა, რომელიც დაიწყო იგივე ამ ტოქსიკური ურთიერთობებით უკრაინასთან, რასაც რა თქმა უნდა დიდი გავლენა აქვს ჩვენს ურთიერთობებზე, იმიტომ რომ უკრაინას დღეს გააჩნია, ეს არის სახელმწიფო, რომელიც იბრძვის თავისი დამოუკიდებლობის და მას გააჩნია ეგრეთ წოდებული მორალური ძალა, ანუ რომლითაც ის გავლენას ახდენს, თქვა, დასავლეთ სახელმწიფოების ლიდერებზე და მათ შორის საქართველოს ურთიერთობებზე დასავლეთთან. თუ რაღაც ძირეულად არ შეიცვლება, ხო, ეს უბრალოდ დროის საკითხი არის. ჩვენ შეიძლება ფორმალურად, რა თქმა უნდა, ეს ნატო ყოველთვის ხარს დაუჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, ეს ჩვენ ვერ გაგვიყვანს იმ შედეგებამდე, რომელიც ქვეყანას ჭირდება. Და ბოლოს თურქეთი. თურქეთმა ნატოს კომუნიკეებში შეცვალა რუსეთის როლი, მიზანი ნატოს ენაში. Და სამიტის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ამბავი, სწორედ თურქეთს უკავშირდება, რომ შვედეთმა გადალახა თურქეთის წინააღმდეგობა და ახლა შეუძლია ნატოს 32 ქვეყანა გახდეს. ერდოგანის პრეზიდენტად არჩევის შემდეგ მან კრემლისთვის მთელი რიგი უსიამოვნო გადაწყვეტილებები მიიღო. ჯერ შვედეთი, შემდგომ აზოვსტალის მცველების გადაცემა უკრაინისთვის, შემდგომ ბაიაქტარების ქარხნის მშენებლობის დაფინანსება უკრაინაში და ბოლოს ვილნიუსის სამიძე ერდოგანის განცხადება, რომ რომელიც უფრო მოწოდება იყო, რომ უკრაინა უკვე უდაოდ იმსახურებს ნატოს წევრობასო. შუპესის უკრაინა ნატოა ვიელი ჰაკედიო. Და ბოლოს, ერდოგანმა იმით დაასრულა, რომ ფაშინიანისა და ალიევის შეხვედრა უკვე არა მოსკოვში, არამედ ბრიუსელში შედგა. Რის შემდეგაც ერდოგანმა თქვა, რომ რუსული სამხედრო ნაწილები დატოვებენ 2025 წელს სრულიად აზერბაიჯანის ტერიტორიასო, რაც კავკასიაში ისტორიული პროცესის დასაწყისია. Აი ასე იცვლება დიდი გეოპოლიტიკა საქართველოს გარშემო და აი ასე საქართველოს მოქმედი ხელისუფლება სამწუხაროდ აკეთებს ყველაფერს, რომ ამ პროცესების მიღმა აღმოჩნდეს ჩვენი ქვეყანა და უფრო მეტიც. ყოველდღიურად იმეორებენ რუსულ განცხადებებს, იმეორებენ რუსულ პროპაგანდას და ამით აზიანებენ არამხოლოდ საქართველოს მომავალს, არამედ აზიანებენ რეგიონის გეოპოლიტიკურ პროცესებსაც და ცხადია ეს გაუაზრებლად არ ხდება და შემთხვევით არ ხდება.
Ahoa, ise unda daubrundet temas tu rogor ecireba adamianebis sitsotsxle daudevrobas da gulgrilobas konkretuli chinovnikebi iknebian tu biznesis tsaromadgenlebi tu konkretuli sakhmtsepo utsxebebi da unda visaubrot kidev ert tragediaze. Tbilisi kho bolo periodchi tragediidan tragediamde tskhorobs da am tsarmoudgenel ganukitkhaobas rats tel rig sareabilitatsio samushaobs akhlavs khulme tan saubedrot isev patarebi ecirebian da kidev ert ასეთი შემთხვევა მოხდა. თითქოს 13 წლის მარიტას საქმე ჭკუის სასწავლებელი და გამაფრთხილებელი უნდა ყოფილიყო ყველასთვის. მერიდან დაწყებული მშენებლით გაგრძელებული და რიგითი მოქალაქით დამთავრებული. თუმცა არა. Გასულ კვირას სამჯერად უკვე წნეთში, ერთ-ერთი ფანჩატურში, კონსტრუქციაში, უსტარულად დამონტაჟებულმა ელექტროკაბელმა 16 წლის კალათბურთელის დათუნა ჟღენტის სიცოცხლე შეიწირა. Საინტერესოა, რომ ობიექტზე რეაბილიტაციას მერია აწარმოებდა, რომელმაც გაურკვეველი წარმომავლობის ელექტროკაბელი ადგილზე ნახა და აფიქსირა, დოკუმენტებშიც ჩანს ეს ყველაფერი, თუმცა მავთული არავის ჩაუხსნია და საფრთხე არავის აღმოუფხვრია. მისი ვალდებულებაც ცხადია, სახელმწიფო უწყებას ამ შემთხვევაში პირდაპირ ჰქონდა. Შემთხვევის ადგილზე მომხდარიდან რამდენიმე დღეში პოსტფაქტუმის გადამღები ჯგუფი ავიდა და ყველა სასიკვდილო საფრთხე ისევ იქ იყო და სივრცეც კლავინდებურად ხელმისაწვდომი იყო ყველასთვის, მათ შორის პატარებისთვისაც. ჯერ გამოძიება საბოლოო დასკვნა არ გამოუქვეყნებია. ხუთი დღის წინ წნეთის სკვერში 16 წლის კალათბურთელი დათუნა ჟღენტი რატომ გარდაიცვალა? ცნობილია, რომ ბიჭს დენმა დაარტყა. კრიმინალისტებიც რკინის ფანჩატურის სახურავზე დამაგრებულ განათებას უღებდნენ სურათებს. სავარაუდოდ გაყვანილობის იზოლაცია დაზიანებული იყო და რკინის კონსტრუქციაზე დენი გადადიოდა. Ahtau, როგორც ამბობენ, აი ჭერზე როგორც ჩანს ჭერზე ხდებოდა ეს ყველაფერი და ხელი მოხდა. მაღალი ბიჭი ყოფილა და რო ახტა ხელით შეეხო ჭერს. დიახ, ხელით შეეხო და აი მაშინ მოხდა. ბაკის გამგეობამ გაავრცელა განცხადება, სადაც ნათქვამი იყო, რომ განათების კაბელი მოსახლეობის მიერ კუსტარულად იყო გაყვანილი. გასართობები რო გააკეთეს, რატო არ დაინახეს თუ კუსტარულად იყო ეს განათება? იქვე მაცხოვრებლები ამბობენ, რომ ვიღაცამ ეს ფანჩატური რამდენიმე წლის წინ გაანათა. ასეთი კუსტარული განათებები უკანონოდ ითვლება და წესით ვაკის გამგეობას ის მაშინვე უნდა ჩაეხსნა, როცა მისი არსებობის შესახებ გაიგებდა. ჩნდება კითხვა, იცოდა თუ არა გამგეობამ, რომ ეს ადგილი კუსტარულად იყო განათებული. თბილისის მერიამ ამ სკვერის რეაბილიტაცია ცოტა ხნის წინ დაიწყო. სატენდერო დოკუმენტებში ვნახეთ 2020 წელს მომზადებული პროექტი, რომელშიც ვიპოვეთ ორი წლის წინანდელი ფოტო, რომელზეც უკანონო განათების კაბელი ჩანს. ხო, მეგონი ეს ადგილია და ესეც სადენი არის. ამ ადგილის დასათვალიერებლად ჩემთან ერთად სკვერში ბესიკ დონაძეც წამოვიდა, რომელიც ადრე თბილისის ერთ-ერთი რაიონის გამგებლის მოადგილე იყო. ანუ იცის სკვერები როგორ კეთდება და ამავდროულად შრომის უსაფრთხოების სერტიფიცირებული სპეციალისტიც არის. პროექტის მიხედვით განათებული არ უნდა ყოფილიყო. შესაბამისად, ელექტროსადენი, რომელიც არსებულ ფანჩატურზე იყო, ან გამგეობის თანამშრომელს უნდა ჩაეხსნა, ან უნდა ჩაეხსნა კომპანია, ან უნდა ჩაეხსნა შემსრულებელ კომპანიას, ოღონდ მთელი ეს პროცესი, აი ამ სკვერის რეაბილიტაციის პროცესს უნდა აკონტროლებდეს ვაკის რაიონის გამგეობა. ანუ შესრულების ნაწილში პასუხისგებელი არის კომპანია, ხოლო შესრულებულის კონტროლის ნაწილში პასუხისგებელი არის ვაკის რაიონის გამგეობა. ასე რომ ვერც ვაკის რაიონის გამგეობა და ვერც შემსრულებელი კომპანია პასუხისგებლობას ვერ აიცილებს. კაბელი ჩახსნილი დაგხვდა, როგორც ჩანს ის სამართალდამცავებმა წაიღეს. მაგრამ ტერიტორია ყურადღებით დავათვალიერეთ და დავწმუნდით, რომ დათუნას გარდაცვალებამ ბევრი ჯერ ვერაფერი შეცვალა. სკვერი ადამიანებისთვის და განსაკუთრებით ბავშვებისთვის ისევ საფრთხის შემცველ ადგილად დარჩა. პირველი პრობლემა: საბავშვო მოედანი, რომლის რეაბილიტაციაც მიმდინარეობს, წესით ისე უნდა იყოს შემოღობილი, რომ მასში შეღწევა მოქალაქეებმა ვერ შეძლონ. იმიტომ რომ არ ჩავარდეთ, ასე ვთქვათ, გაჭრილ თხრილში, გამომდინარე იქიდან, რომ აქ ელექტროგანათების ბოძები წენდება და თვითონ სამუშაოები ისევერ განხორციელდება, თუ ელექტროენერგია არ იქნება გამოყენებული, ეს იქნება შედუღების ნაწილში, მოჭრის ნაწილში, ხო, ეგრეთ წოდებული ელექტროხერხები, ხერხის საშუალებით გამოყენებული ყველგან ელექტროობა. ანუ შესაბამისად, რაიმე სადენს არ გავედოთ, ისე რომ ვთქვათ, დენი არ გადმოვიდეს. ანუ უნდა იყოს უსაფრთხოების ნორმები დაცული. ამას უნდა კონდეს ღობე.
რომელ ღობეზეც უნდა იყოს დატანილი ინფორმაცია, რა სამუშაო მიმდინარეობს, აქ უნდა იყოს ასევე ღობეზე დატანილი როგორის კვერი კეთდება, ანუ აბრა უნდა იყოს, რომელი კომპანია ასრულებს ამ სამუშაოებს, საკონტაქტო ტელეფონის ნომერი უნდა იყოს და ამ ტერიტორიაზე თავისუფლად ვერ უნდა შედიოდეს სხვა ადამიანი, ანუ უცხო პირი. Trilepsi uradgilze gashishvlebuli aluminis kabelebia. Ak deni rom tsar gadiodes iseti basria rom sheizleba vinme datsemisas zed daegos. Mesami adgilze kabelis izolatsia gadaglejilia. Ეს დააზიანა ესკავატორმა, ანუ ამ 4-ის დროს არის დაზიანებული. ერთი კაბელი კი ჩახსნეს, მაგრამ ფანჩატური სახურავზე მეორე საკმაოდ მსხვილი კაბელი ისევ გადაჭიმულია. გავყევით ამ ხაზს. დარღვევით ის ხიდან ხეზია გადაბმული და საბოლოო ჯამში გარე განათების ბოძს უერთდება. ერთ ადგილზე კაბელი ისე დაბლაა ჩამოწეული, რომ ადამიანი ხელითაც მისწვდება. აქვე საბავშვო მოედნიდან მოხსნილი ლითონის ატრაქციონები ყრია. ჩამოწეული კაბელი ერთ წერტილში რკინის სასრიალოს ეხება. Აქვე ყრია ძველი საბავშვო მოედნის დამტვრეული ხისჯებირები, ალაგ-ალა გამოშვერილი ჟანგიანი და ბასრი შურუპებით. ცალსახა პასუხისგებლობა არის ვაკის რაიონის გამგეობის, იმიტომ რომ ეს ნივთები ეკუთვნის მერიას, იმიტომ რომ ეს ჩამოწერილი არ არის თავის დროზე, მერიამ ამაში ფული გადაიხადა და დაამონტაჟა და ამის დემონტაჟის შემთხვევაში, სანამ მერია ბალანსიდან არ ჩამოიწერს, მანამდე ეს ეკუთვნის მას და უნდა იყოს დასაწყობებული მის საწყობში. 6 საწყობი აქვს ესეთი მერიას თბილისის მასშტაბით. Და შესაბამისად ესე უდიერად არ უნდა ეყაროს, სადაც შესაძლებელია რომ ბავშვი აძვრეს, ჩამოვარდეს და მიიღოს ფიზიკური დაზიანება. სამჯერ უთხარი. ვის? არ ვიცი, ვინც აქ იყო, ჩქრო. გუშინ წინ წაიღეთ ეს, რაც ის არის დაყრილი აი აქ, ხო შეიძლება კიდე ბავშვი აძვრეს. ფიქრობთ რომ საფრთხეშემცველია? რა თქმა უნდა. ავა, ბავშვი და ჩამოვარდებოდ ვინც მიასხამს იქ. ვერაფერს ვერ გეტყვით, რა თქმა უნდა, საფრთხეა არ მოხდებოდა ეს ტრაგედია. Კიდევ ერთი საფრთხე შესაძლოა სკვერთან მდგარი ლითონის ჯვრის განათების კუსტარული ელექტროგაყვანილობა იყოს. ყველა დარღვევაზე, რომელიც ამ ტერიტორიაზე ვნახეთ, რეაგირება თბილისის მერიის შესაბამის სამსახურებს ევალებათ. ამიტომ ვრეკავთ თბილისის მერიის ცხელხაზზე. უყვებით ყველაფერს, რაც ვნახეთ და ვთხოვთ დროულ რეაგირებას. მე მიგუჩიჩებ, რომ თქვენ სასწრაფოდ რეაგირებას და კომუნიკაციას ითხოვთ. 20 წუთში ვაკის რაიონის გამგეობის წყნეთის საუბნო განყოფილების უფროსმა, გამგებლის წარმომადგენელმა ზურაბ შაყულაშვილმა გადმოგვირეკა. ეს ინფორმაცია მოგცეთ რა. ეს ტერიტორია რა, ეხლა არის საგამოძიებო ობიექტი. დიახ. ანუ შემოსაზღვრულია ლენტით, მათ შესვლა საერთოდ არ შეიძლება რა. ამიტომ შესაბამისად სანამ საგამოძიებო მოქმედებები არ დამთავრდება, ვერც გამგეობა ვერ შემოა, კონტრაქტორ ვერ გააგზავნეს. ეხლა მეორე რა არის, ნახეთ რა არის. აი ლენტის გარეთ არის აქ მოხსნილი სასრიალოები, რკინის კონსტრუქციები დაყრილი ერთად. რომელიც არის აბსოლუტურად საფრთხის შემცველი მგონია, იმიტომ რომ ბავშვი რო შევიდეს და ითამაშოს, შეიძლება გადმოყირავდეს. არა, შეუშვოთ, არა. არა, შე, რა საერთოდ შეუშვოთ, ქუჩაში ყრია. ლენტის შიგნით არ არის, გარეთაც ყრია. იცი, სადაც არის, იქით არის, გვერდოდა უნდა მოერიდოთ რა დროებით მაგ ტერიტორიაზე. მე ბავშვი როგორ უნდა მოერიდოს, ანუ თუ ბავშვი გამოვა ქუჩაში, ნუ ახლა მოზარდი. დასატანია რა თქმა უნდა. რატო არ გაიტანეს მერე? რატო არ გაიტანეს? დასატანია არის და დასასწრაფებელია. თამწუთში დღეს შეიძლება აქ გამოვიდეს ბავშვი სახლიდან და შეძურეს აქ და არ ვიცი რამე დაემართოს. დღეს რამდენი დღე უნდა ველოდოთ? დღესვე რატო არ უნდა გაიტანოთ? ეხლავე ამ წუთში რატო არ მოდის უკვე მანქანა, მე რო დავერეკე მოქალაქემ, ამ წუთშივე რატო არ მოდის მანქანა, რომ გაიტანოს ეს ჯართი აქედან? კიდევ ერთი, როდესაც ეს სკვერი დაპროექტდა და თავიდან მე ტენდერის დოკუმენტები ვნახე, იქ ფოტო არის გადაღებული, როდესაც აქ მოვიდა საპროექტო ორგანიზაცია და ტენდერის დოკუმენტებში არის ფოტოები. იმ ფოტოებზე ჩანს კუსტარულად გადაყვანილი ის კაბელი, რომლის გამოც სავარაუდოდ გარდაიცვალა ის ბიჭი. მაშინ ხომ ნახეს, რომ იყო კუსტარულად შეყვანილი ფანჩატურზე დენი, რომელიც არ შეიძლება, უკანონოა. რატომ არ გადაეცით მაშინვე? ვის დააპროექტა? მერია მისცა მისამართი შესაბამისად, მერიას ეს ადგილი ნახი ქონდა, ეს ზეპირად ხო ვერ მისცემდა? ხო და იმ ფოტოებზე ჩანს, რომ იყო ეს კაბელი და რატო არავინ არ მოახდინა რეაგირება ამ კაბელზე? რატომ ვერ განსაზღვრავს? მერის თანამშრომელი ვერ ხვდება, რომ უკანონობა ხდება ქუჩაში. თუ კანონიერად შეყვანილი. ფანჩატურში არსად არ არის კანონიერად შეყვანილი. ვერ იქნება ვერსად კანონიერად ფანჩატურში შეყვანილი დენი. არ ჭირდება ამას განსაკუთრებული ცოდნა. ხო, არა, ეხლა როგორ არის? იცი, ეხლა ეგრე რომ წავიდეთ, არა, ეს მილიონი ბრალდება, გაიწება და მილიონი ისკენ მესმის, ეხლა თქვენი პოზიცია რა წეუნით? ძალიან კარგად მესმის ეს ყველაფერი. მაგრამ რისთვის არის მაცხოვრებელიც, კაცო, მაგ ისეთი რაღაცებიც მითხეს კიდე გავიგე, რომ გავგიჭირე რა საერთოდ. მაგალითად? ბავშვებს დენს ურწყავდა, კაცო. კი, ბავშვებს ურწყავდა, როგორ შობელმა ერთ
Garda amisa, akve aris juari mnakhulob damontajebuli albat kustarulat, romelis ari ganatebis bodzi, aseve kustarululi sadeni ari gaketebuli. Dagi gadatsemulia mosasdelat albat dres moksmians. Chven ekhla magis imas ro vin gadaiqona, rogor gadaiqona, ratu aris gadaqvaneli, ekhla chven ara vartsa specialistebi magis. Ara, ro dainakhet, ert tvisi ro dainakhet ro juari damontajda da ganatebuli iqo gamit. Tkve ro arakhart, khom da gadagetsat specialististvis, ins is imistvis vins aris ami specialisti. Khom da gadagetsat. Ხო და ელექტრიკებს რატო არ გადაეცით მეთქი მაგას გეუბნებით? არა, მაგდვარზე განათება დამონტაჟებულია სწორად თუ არა? აი, რამდენი ხანია განათებული ჯვარი და სკვერი? რამდენი ხანია დაახლოებით? ვერ გეტყვით. არ ვიცი და იმიტომ ვერ გეტყვით. ბატონო ზურაბ, კეთილი, მე რო დავერეკე ახლა გეტყვით. მე ვარ ჟურნალისტი თავარი არქიდან პოსტფაქტუმიდან ლაშა კოსელაძე, აქ ვარ და ვიღებ სიუჟეტს და ჩვენ საუბარსაც ვიწერდი ამდენი ხნის განმავლობაში. გავაკეთე ექსპერიმენტი, მაინტერესებდა რა რეაგირება გექნებოდა. თუ სურვილი გაქვს, შეგიძლიათ ინტერვიუ ჩავწეროთ. Ანუ მე ფიქრობ რომ არის ეს პრობლემა არის რომ აქ ყრია ჯართი. მე ვფიქრობ რომ ეს კაბელები რომელიც შემოღობილი რო არ არის საერთოდ. იცით რა არის? გასატალია, მაგრამ ეხლა საგამოძიებო მოქმედებების გამო მაგას ერთჯერობით ვერ გავიტანთ. საგამოძიებო მოქმედებები კავშირში არის უსაფრთხოებასთან რომ აქ რო დღეს შეიძლება, მაშინ უნდა შემოისაზღვროს, იმიტომ რომ დღეს რო აქ ბავში შეძრეს, აი მე დავრეკე ხო მოქალაქის სახელით და გითხარით, დღეს რო აქ რაიმე უბედური შემთხვევა მოხდეს, დააბრალებთ საგამოძიებო მოქმედებებს? საგამოძიებო მოქმედებები, ნიშნულები და შემთხვევის ადგილი შემოსაზღვრული უნდა იყოს. ეს ჯართი საგამოძიებო მოქმედებების ადგილი არ არის, იმიტომ რომ ლენტით არ არის შემოსაზღვრული. არ არის დაცული თავად პოლიციის და საგამოძიებო ორგანოების მიერ. მაგას ეხლა გადავცემ კიდე, რომ შემოსაზღვრული არ გაიტანო. კი ბატონო. ლითონის ღობეები რატომ არ აქვს ამ სკვერ შემოსაზღვრული? მაგას ვერ ეტყვით რა. კარგი. დიდი მადლობა. დახვამდი. ველოდებით, გადის 2 საათი. საშიში საბავშვო მოედნის შესაღობად არავინ მოდის. ამჯერად იმ კომპანიის წარმომადგენელს ურეკავთ, რომელსაც საბავშვო მოედნის რეაბილიტაცია ევალება. გვაინტერესებს რეაბილიტაციის დაწყებამდე რატომ არ მოხსნეს რკინის ფანჩატურიდან უკანონო განათება. რატომ დატოვეს მოხსნილი ლითონის ატრაქციონები მიყრილ მოყრილი? კაბელები რატომ არ არის სათანადოდ შეფუთული და საერთოდ მთლიანი ტერიტორია რატომ არ არის შემოღობილი? კვადრელის წარმომადგენელმა თეიმურას კვარაცხელიამ ჩვენს ზარებს არ უპასუხა. ისევ წნეთის გამგებელთან ვრეკავთ. ბანზურა, რა გაირკვა მაინტერესებს, ამიტომ რამდენიმე საათი გავიდა და აქ არ შემოსაზღვრულია ისევ ეს ხედავ ამ ჯარტს და ჟანგიან ლურსნებს და არც წაუღია ვინმეს. ხომ არიცით რა არის გადაწყვეტილება მიღებული? ან რატო არ მოხდა რეაგირება აქამდე? საგამოძიებო უნდა გაიტანოს ეს ჟანგიანი ლურსმანი. არა, არა, რატანით არა, რატანით ვერაფერს ვერ გავიკეთე. ანუ ნახეთ, საგამოძიებო მოქმედებები არ დასრულდება, ვერაფერს ვერ გავიკეთე. მესმის, მაშინ დაცვა ტერიტორიის. ამ ბევრი დრო ჭირდება, ხო, ყოველ წუთზე შეიძლება იყოს ლაპარაკი. გასაგებია, რა გასაგებია, ეხლა რაღაცას ვარ ყვედა, გემორაგოვი რა მაგას. ეს ტერიტორია 24 საათის გასვლის შემდეგ გადავამოწმეთ და ბოლომდე არა, მაგრამ სანახევროდ მაინც უკვე შემოღობილი დაგხვდა. რაც მთავარია, ატრაქციონები ტერიტორიის დამცავი ბადის შიგნით მოექცა და დადგეს გამაფრთხილებელი ნიშანი. რა თქმა უნდა, ეს ფაქტობრივი აღიარებაა, რომ ჩვენი შენიშვნები მართებული იყო. წნეთის ეს ერთი ჩვეულებრივი საბავშვო მოედანი ნათელი დადასტურებაა იმისა, რომ საზოგადოებრივ ობიექტებზე პასუხისმგებლობა ხანდახან უპასუხისმგებლო ადამიანებს აქვთ აღებული. და ისეთი ტრაგიკული შემთხვევაც კი, როგორც 16 წლის კალათბურთელის დათუნას გარდაცვალება იყო, არაფერს ცვლის. სათანადო გაკვეთილად არ იქცევა და უპასუხისმგებლო საქციელზე დროული ზედამხედველობის მექანიზმიც არაეფექტურია. შეიძლება ახლაც გგონიათ, რომ თავის თაობაში გამორჩეული და წარმატებული სპორტსმენის 18 წლამდელთა საკალათბურთო გუნდის ქარის მოთამაშის დათუნას ჟენტის სიკვდილმა ყოველას ჭკუა ასწავლა და მსგავსი არც ერთ საბავშვო მოედანზე აღარასოდეს განმეორდება. როგორც ჩანს, სწორი დასკვნების გამოტანა და ასე ვთქვათ, უსაფრთხოების ზომების წინასწარ მიღება კლავაც პრობლემად რჩება და კლავაც გამოწვევად რჩება, მათ შორის მუნიციპალურ დონეზე. და მაშინ იმ პირობებში, როცა
cartul iute ba rusete din turiste bismozgove baze da ornișne economic uzrdaze este gautave blat apeli repscholme realuri economica atotate ganschove bul surat xatars. Odit mauleneps tanem derulat caucate. Ucraina și rusete șeciri celit ski arcopila iseti sudi turism spis rogorit zoreta zozda sami celiho mizeziki martivia. Rusa birumle bit sacartulos moat ne turiste bichiara migrante biarian rumle bit akan sahlebs idulobena. Celul din atacirea obenului de raucone pasta adgilze, cu idrdebian, xnian barebs, cire business, turistul companiei epsta, tu mai zda mai turisti rusati din Ciambova, hava duem sa hurebian. Mol ne tam cu organul tarebas, ide erti cu erti tie pe ftiți mohva. Rusul imigrației s-a erat ca dat se ulbatum sa tu tbilisi, zapulis ca tarebas, sulupro nagleb europel surs. Arab holot ruse bis migrației izgamo, aramet zogadat geopoliticului context izgatualist inebitat, ise da ca candeți problema i hoda, ahla amas da matebuliz evident migrației izvidit alga ruseti dan da casa gebi euro europele supro naglebi motivația arcebat tavisi șobuleba sakartveloshi da adar. Holot tbilisi, moțebuli moment istuis, atasamde țireda sașvalo zomi sastumlotu hostelia gamutanili gasakitet. Ერთი სიტყვით, ის რასაც ჩვენი ხელისუფლება ეკონომიკურ წარმატება დასაღებს, რეალურად ეკონომიკური კაპიტულაცია და ჰიბრიდული ოკუპაციაა. Zapulul sezonului daitsko are tur operatortan konia discuția imi stau baze ratomaris mai inti nacadi europei din șemtirebuli. Tava de europa le-a spus it het ausui ce it hobi, tam izeze bis hoades hoai hoad, alien diplomat europ asuhe bisi hoas hoateșoris didi accent de ari hora imdena tu craini zomze ramdena rata ruse tidan alien magalus șemusulepse. Საქართველოში მოგზაურობისგან წელს ევროპელები თავს იკავებენ. Რამდენიმე თვის წინ გაკეთებული ჩავშნების დიდი ნაწილი გაუქმებულია. Ევროპელი ტურისტების 70%-მა საქართველოზე უკვე უარი თქვა. Туроператорებს თითქმის ყოველდღიურად მისდის წერილები, სადაც წერენ, თუ რატომ გადაიფიქრეს საქართველოში მოგზაურობა. Რუსეთში გამგზავრების სურვილი რომ მქონოდა, რუსეთში წავიდოდით. Არც კი გვიფიქრია იმაზე, რომ საქართველოს თითქმის ყველა კუთხეში ამდენ რუს შევხვდებოდით. Თქვენ მომთავრობამ უნდა უზრუნველყოს, რომ რუსეთის ბაზარზე ასეთი დამოკიდებულები არიყოთ. Ამ შემთხვევაში ევროპა დაკარგავს ინტერესს. რუსებისთვის სანქციები საერთოდ არ არის. ისინი თქვენთან ტურიზმსაც კი აკეთებენ. Ეს რომ მხოლოდ რამდენიმე ტურისტის მოსაზრება არ არის დედაქალაქსა თუ სხვა ტურისტულ რეგიონებს ნამდვილად ეტყობა. Საქართველოს ნებისმიერ წერტილში, საზღვაო ან მთის კურორტებზე, ყოველ ფეხის ნაბიჯზე, მხოლოდ ოკუპანტის ენა ისმის. დისკომფორტი არის და ეს ყველაფერი გამომდინარეობს იქიდან, რომ ევროპელები კანონმორჩილი ხალხია და როდესაც ესმით, რომ სანქცირებულია ძალიან ბევრი კომპანია იქნება, ავიაკომპანია თუ ქვეყანა თუ ასე შემდეგ, ითვალისწინებენ ამ ყველა. Საქართველოში ევროპელი ტურისტების ნაკადი შემცირება რუსეთ-უკრაინის ომის პირველივე დღიდან დაიწყო. Შემდეგ მთავრობამ არ დააყოვნა და მათ მიზეზების ნუსხა გაუზარდა. ევროკავშირის აუგად ხსენება, რუსეთ-საქართველოს შორის ფრენების განახლება, ევროპის ტურისტულ ბაზარზე საქართველოს სუსტი პოზიციონირება, სახიფათო გარემო და უსაფრთხოების გარანტიების ნაკლებობა. Საით აქვს ჩვენს ქვეყანას გეზი აღებული, ეს საქართველოში შემოსული ტურისტების ეროვნებიდანაც ჩანს. ჩემი პატარა კომპანიით 2012 წლიდან მუშაობ, მაგრამ ზოგადად ტურისტში 25 წელია და მუდმივად ევროპა იყო ჩვენი საყრდენი და ყველა აქტივობა, ყველა ინვესტიცია, ყველანაირი მარკეტინგი იყო მიმართული იმაზე, რომ საქართველოში ჩამოსულიყვნენ დასავლეთ ევროპის ქვეყნებიდან და ეს გამხდარიყო სტაბილური. ჩემს კომპანიაში დაახლოებით ვიტყოდი, რომ შეიძლება 40%-იც კი არის კლება. Როგორ აისახა ევროპელი ტურისტების ნაკადი შემცირება ტურისტულ სექტორზე? სასტუმროების ფედერაციის დამფუძნებელმა შალვა ალავერდაშვილმა თბილისის მასშტაბით კვლევა ჩაატარა, სადაც 30-ზე მეტი სასტუმრო იღებდა მონაწილეობას. აქცენტი საშუალო და მაღალი კლასის სასტუმროებზე გაკეთდა. კვლევის მიზანი იყო, რომ ნათლად დაგვენახა, თუ რა მდგომარეობაშია დღეს 2023 წელს ტურისტული სექტორი. წლევანდელი ვარდნა და საგანგაშო შედეგები
Კვლევის საგანგაშო შედეგებს თვალსაჩინოს ხდის უძრავი ქონების სააგენტოებიც. თქვენი თვალით შეგიძლიათ ნახოთ, მაგალითად თბილისში, რამდენი სასტუმრო გაკოტრდა და დაიხურა. დღეის მონაცემებით დედაქალაქში 1113 სასტუმრო იყიდება, რაც თბილისში არსებული ტურისტული დასასვენებელი ობიექტების 80% შეადგენს. როგორი ქვეყანაში არის ბევრი რუსი ტურისტი? სად არიან? რაზე არის სახება ეს მათი შემოსვლა? Băi, mă sunt și eu, când se pute pe și turiste mi se raude neva maximum, s-a stumulat și ori s-a procent smeț ale cearbe. Dați cu ele de da bali ma ce nevelia, bolo atit cu tumetițele. Ruse ti da șemusuli adamienebi, centri sarian, zitat migrantebi, dar turiste. Europidan ara, tumsa ocupanti ქვეყნიდან ოფიციალური მონაცემების მიხედვით, ბოლო 9 თვის მანძილზე საქართველოს საზღვარი 1.200.000-მა მოქალაქემ გადმოკვეთა. Როგორც ჩანს, მათი სტუმრობის მიზანი კურორტებზე დასვენებას და უკან საკუთარ სამშობლოში დაბრუნებას არ ემსახურება. Უფრო გრძელვადიანი გეგმები აქვთ, რაც საჯარო რეესტრის ოფიციალური სტატისტიკითაც დასტურდება. ბოლო ერთი წლის მანძილზე რუსეთის მოქალაქეებმა საქართველოში 7709 ბინა და 900,000 კვადრატული მეტრი მიწა იყიდეს. Უძრავ ქონებასთან ერთად იწყებენ საკუთარ ბიზნესს, ხსნიან კაფებარებს და აქ ახალ ცხოვრებას იწყებენ. Ორცა ვისმენდი ესეთ ისტორიებს, გადავწყვიტე რომ მეკითხა უბრალოდ Facebook-ზე, სამესვან შეკითხვა, საჯაროდ, ქონიათ თუ არა პრობლემა, ქართულ ენაზე სერვისის მიღებასთან დაკავშირებით, სხვადასხვა ობიექტებზე, ეს იქნებოდა კაფეები, თუ სხვა სალონები, თუ სხვა. Აღმოჩნდა, რომ იმაზე მეტი ადამიანი არის ასეთი პრობლემით შეწუხებული, ვიდრე ჩანს. ჟურნალისტმა ბასტიმ გალობლიშვილმა გადაწყვიტა დედაქალაქში ის ობიექტები მოენახულებინა, რომლებიც რუსეთის მოქალაქეებმა რამდენიმე თვის წინ გახსნეს. ექსპერიმენტის ფარგლებში 10-მდე კაფე ბარზე სტუმრა, მათგან არც ერთს ჰქონდა ქართული მენიუ და არავინ იცოდა სახელმწიფო ენა. Აღმოჩნდა, რომ როგორც ობიექტების მფლობელები, დამსაქმებლები, ასევე დასაქმებულები და მათი მომხმარებლებიც ძირითადად ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეები არიან. Молодежь, которая рвется, рисует, не срывает, собрал. На турецком можно. Фактом, что Ромасац, Конституция, так что мы ничего более сахарцев не статус, да, Ромелис, Укоя, Органули, Канунебит, регулир деба, фактом, привод, Арис, Дарго, Лида, Мэр, Готсмо, Калаке, Мэр, Асадпацу, Ce zgud unul mai, cu pleba, mi-e vorba, mi-e vorba, ca tu nu mai vezi, dar asta urga, ai am, atara experimente, trebuie să folosim drumul obiectului meu, ți-au dat. Canoni სახელმწიფო ენის შესახებ მარტო დედაქალაქში არ ირღვევა. Თბილისის მერიის მსგავსად იქცევა ბათუმის მერიაც. Ჯერ კიდევ გასულ წელს ჟურნალ ბათუმელებში მსგავსი კანონდარღვევის შესახებ არაერთი სტატია დაიწერა. Თუმცა მას შემდეგ არაფერი შეცვლილა. სახელმწიფო კვლავ უმოქმედობას უყურებს და შედეგად ასეთი ბარების რაოდენობა ყოველდღიურად იზრდება. Our guest, expats from Russian, from Ukraine, from Belarus, from another countries, from European, and we have a menu in Russia and in English, and it's How many in Georgian? No.
რუსეთმა მარტივად მოახერხა საქართველოში ექსპანსია, ისე რომ თითქოს გაუცნობიერებლად აღმოჩნდით ახალ ეკონომიკურ რეალობაში. უმძიმესი სოციალური ფონიდან გამომდინარე, რომელიც ქართულმა ოცნებამ შექმნა, მარტივად დავნებდით ახლა უკვე რუსული რუბლით ოკუპაციას. Რაც მთავარია, ხელისუფლება გვიმტკიცებს, რომ ეს კარგია. პუტინი როცა ეცოდინება, რომ თავისი ქვეყნის მოქალაქეები აქ ინვესტიციას დებენ, ალბათ ნაკლებად შეგვეხება კიდევაც. Თავის მოქალაქეებს გაუფრთხილდება. Ამას ქვია ჰიბრიდული ოკუპაცია და ამას ქვია კაპიტულანტური დამოკიდებულება შენი სახელმწიფოს და შენი ქვეყნის მტრის მიმართ. Ის რაც საქართველოში რუსული რუბლებით გამოუვიდა პუტინის რეჟიმს, იმის მიღწევას, ოკუპაციის მიღწევას უკრაინაში ისევ საბრძოლო მასალით და ტანკებით ცდილობს. უკრაინაში პუტინის ომის დაწყებიდან ერთი წელი და ხუთი თვე გავიდა და აი ამ მოკლე დროის განმავლობაში გამოჩნდა, რომ რუსეთის სამხედრო ძლევამოსილება მხოლოდ კრემლის პროპაგანდის ნაყოფი იყო. პუტინის რეჟიმი კი სულაც არ გამოიყურება შეუცვლელად და უძლეველად. პირიქით, ახლა რეჟიმი ყველაზე მეტად მოწყვლადია და ძალაუფლებას დახარბებულმა ოლიგარქიულმა კლანებმაც შესაძლოა დასუსტებული ბელადი უბრალოდ გაგლიჯონ ამ სიტყვის პირდაპირი თუ პოლიტიკური მნიშვნელობით. ვითომეტეს ელიტის შიგნით გადატრიალების პირველი მცდელობა უკვე ვნახეთ. ყოველ დღეებია რუსეთის არმიაში ტოტალური წმენდამიდის იჭერენ გენერლებს, არმიის მეთაურებს, რუსული ელიტისთვის პატივსაცემ სამხედრო პირებს. ასაგებია, რომ სისტემა ასეთ მოცემულობაში დიდხანს ვეღარ გაძლებს. და ამ ფონზე კიდევ უფრო ემოციურად გამოიყურება ლეგენდად ქცეული აზოვის ფერფლიდან აღდგენა. რკინის გმირები, რომლებიც ვერ გატეხეს ვერც 155 მმ-იანმა ჭურვებმა, ვერც ორტონიანმა ბომბებმა და ვერც ტყვეობასა და წამებაში გატარებულმა თვეებმა. აზოვის ბიჭები ბრძოლის ველს უბრუნდებიან. აზოვსტალის მცველები რამდენიმე დღის წინ უკრაინაში დაბრუნდნენ. ისინი თითქმის 9 თვის განმავლობაში იმყოფებოდნენ თურქეთში. პუტინმა აზოვსტალის მცველები, რომლებსაც კრემლის პროპაგანდა წლების განმავლობაში ნაცისტებად და კაციჭამიებად ხატავდა, თავის ნათელ მირონში, ვიქტორ მედვეჩუკში გაცვალა. Хочу обратиться к президенту Российской Федерации. Минда მიუმართო რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტს ვლადიმერ პუტინს და უკრაინის პრეზიდენტს ვოლოდიმერ ზელენსკის თხოვნით, რომ გავიცვალო მარიუპოლის მცველებსა და მაცხოვრებლებზე. На защитников Мариуполя и жителей. 2022 წლის სექტემბერში აზოველები თურქეთში პირველად შეხვდნენ საკუთარ ოჯახებს. შეთანხმების მიხედვით აზოვის მეთაურები ომის დასრულებამდე თურქეთში უნდა დარჩენილიყვნენ, მაგრამ სულ რამდენიმე დღის წინ ერდოღანმა მათი უკრაინაში დაბრუნების გადაწყვეტილება მიიღო. ამით გაბრაზებულ რუსებს კი მარტივი და შეიძლება ითქვას ირონიული პასუხი გასცა. ზელენსკი მთხოვა, რომ ისინი უკრაინაში დამებრუნებინაო. ასე დადგეს წელიწადნახევრის შემდეგ აზოველებმა ფეხი მშობლიურ მიწაზე. აზოვის მეთაური დენის პროკოპენკოს პირველი სიტყვა ტყვეობიდან დაბრუნების შემდგომ კი ასეთი იყო. დღეიდან ჩვენ თქვენთან ერთად გავაგრძელებთ ბრძოლას ფრონტის ხაზზე. აზოვის ბატალიონი 2014 წელს ქალაქ მარიუპოლში დაარსდა და მის შექმნაში უკრაინელებთან ერთად ორი ქართველი მებრძოლი, ბახვა ჩიქობავა და გიორგი ქუფარაშვილიც იღებდნენ მონაწილეობას. მერე დავიწყეთ მუშაობა აზოვთან. ლავაისკის ალყის შემდეგ აღმოჩნდა, რომ მარიუპოლში მარტონი ვიყავით, ამიტომ შემდეგ გადაწყდა, რომ სასწრაფოდ უნდა შეგვემუშავებინა ქალაქის დაცვის გეგმა. ჩვენ მხარეს იყო მოსახლეობა და ქარხანა. ისინი ჩვენთან ერთად თხრიდნენ სანგრებს. ჩვენ ბოლომდე კბილებით ვიცავდით ქალაქს, რადგან რაც არ უნდა მოხდეს, აზოვი უკან არ დაიხევს. სადაც აზოვია, იქ ვართ ჩვენც. ბახვა ჩიქობავა 2022 წლის 19 მარტს რუსეთის ჯარების მიერ მარიუპოლზე თავდასხმის დროს გმირულად დაეცა. ასე მიაგეს მის ცხედარს პატივი უკრაინელებმა. მამ კოსმოელ მელოი მე
Gheorghe Kuparashvili ki Mariupolis alqis dros mzimet daiqra, magram sabednierot misi gadarchena da evakuatsia moxerxda. Azovelebis samtvianma tavganzirulma brzolam Azovstalis jurgmulebshi soplios natlad daanakha rom am Poladis karkhanashi Poladivit mtkitse mebrzolebi itsortobodnen. Sitqva Azovstali ki medegobis, gamzleobisa da tavganzirvis metaforad iktsa. Ქართველებისა და უკრაინელების ერთობლივი ბრძოლა დეკადებს ითვლის. ეს კადრები 1992 წელსაა გადაღებული. აფხაზეთის ომის დროს ქართველი და უკრაინელი ჯარისკაცები პატივს მიაგებენ აფხაზეთის ომში დაღუპულ უკრაინელ მებრძოლებს. კერძოდ უკრაინის ნაციონალური ასამბლეის უნაუნსოს ქვედანაყოფის წევრებს, რომლებმაც თავი შესწირეს საქართველოს დამოუკიდებლობას, ჩვენი ქვეყნის თავისუფლებას. დაკრძალვაზე დაღუპულთათვის პატივის მისაგებად მივიდა იმხანად აფხაზეთის თავდაცვის საბჭოს თავმჯდომარე და საქართველოს ეროვნული გმირი ჟიული შარტავაც. ამ დღეს უნაუნსოს წევრებმა ილაპარაკეს იმაზეც, რომ ეს არ იყო მხოლოდ საქართველოს ბრძოლა რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ. ეს იყო უკრაინის ბრძოლაც. ეს იყო ჩვენი ყველა საერთო ბრძოლა, რათა საბოლოოდ დაგვეღწია თავი საბჭოთა მარწუხებისგან. 19 წლის გახდა და მეორე დღეს ფრონტის ხაზზე დაეცა. ჩემს ხელში არ დაიცვალა. ახლა გუმისთაზე ფრონტის ხაზი მხოლოდ საქართველოსა და რუსეთ შორის არ გადის, არამედ უკრაინასა და რუსეთ შორისაც. ეს ჩვენი საერთო ბრძოლაა იმპერიის წინააღმდეგ. როგორც ჩვენი ძმები ამბობენ უკრაინელები, Слава нации, смерть врагам. უნაუნსოს ამ მებრძოლთა უმრავლესობა აფხაზეთში გმირულად დაეცა. სამწუხაროდ ეს ამბავი ცოტას თუ ახსოვს. უნაუნსოს ახალი თაობა კი დღეს აზოველებთან ერთად სისხლის ფასად იცავს საკუთარ მიწაწყალს. შემართება უცვლელია. მოკლედ რომ ვთქვათ, ქართველები დღეს უკრაინაში უკრაინელებთან ერთად დღეს იმისთვის იბრძვიან, რისთვისაც აფხაზეთისა და სამაჩაბლოს ომებში იბრძოდნენ. ქართველი მეუბნები საქართველოს ყველა კუთხიდან.